მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო ასეთ თემაზე. Რა სიტუაციაში იმყოფებით შინ და გარეთ? ოჯახში და ოჯახს გარეთ. ნახოთ, თქვენთვის გაიშლება როგორც გითხარით სალვადორ დალი და წითელი და შავი ბრილიანტები, რომელიც წითელი და შავი ბრილიანტები, რომელიც გვესაუბრება სიყვარულზე, ურთიერთობაზე. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც გაინტერესებთ აი ეს საკითხები. Როგორი სიტუაცია გაქვთ? Როგორ სიტუაციაში, როგორ მდგომარეობაში იმყოფებით შინ და გარეთ? Ნახოთ. Sanam davicqedet taros gashlas, gamoizeret taros arxi, rom iqot srulupleviani gamomzerebi, tken agar gamokchebat, ai eseti sajaro, taros sajaro gashlebi da zogjer pirdapiri chartvebits. Pirdapiri chartvebis dros tken gekhnebat sashualeba, ro pirdapir eterši dasvat tito-tito shekitva, razedats gainteresebt pasuxis migeba tarodan. Ესე იგი, როგორ ხედავთ თქვენ ტარო შინ და გარეთ? Შინ ვგულისხმობ ადამიანებს, რომელთანაც გაქვთ ესეთი ოჯახური ურთიერთობა. Შეიძლება ის იყოს მეუღლე, შეიძლება ის იყოს ესენი იყვნენ შვილები და ასე შემდეგ. Გარეთ კი სამსახური, საყვარელი მეგობარი, პარტნიორი და ასე შემდეგ. Ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ. Პირველ რიგში როგორ ხედავთ თქვენ? Ნახოთ, შინ. Ეს არის შინ. Აი აქეთ იყოს გარეთ. Ნახეთ, აი ესე გავაკეთოთ თქვენს რომ დაინახოთ შინ და აქეთ გარეთ. Ოჯახს გარეთ. Აი ესე. Ოჯახში და ოჯახს გარეთ. Როგორ ხედავთ ტარო? Ნახოთ აფერთი. Შინ ოჯახში. Ეხლა მე თქვენ დაგანახებთ ამ არკანს და რა ასოცირება გაგიჩნდებათ. Როგორი შეგრძნებები გაგიჩნდებათ აი ამ არკანთან დაკავშირებით? Შინ. Როგორ ხედავთ? Ნახეთ, ეხლა რაღაცა უნდა გაჩვენოთ მე თქვენ. თქვენთან ერთად მინდა გავშიფრო ეხლა ეს არკანი. Აქ არის მამაკაცი და ქალბატონი. Შინ, ანუ ვგულისხმობ მე ოჯახში. Ურთიერთობა. Მამაკაცი, რომელიც ცოტა იყოს გაციებულია, კი არა და აი დესპოტი, მკაცრი, სიცივე მოდის მის განგესმით, მაგრამ თან გაგვირდებათ, აბა და იცით რა არის მის საქციელში, ჩანს თითქოს, აბა როდემდე ამიტანს თქვენზე? თქვენი მისამართით ფიქრობს, როდემდე ამიტანს? Გაგვირდებათ კაცრად. Თქვენ უფლება არ გაქვთ რომ სხვაზე იფიქროთ. Თქვენ უფლება არ გაქვთ რომ გახვიდეთ, გამოხვიდეთ თავისუფლად, რომ მიხედოთ საკუთარ თავს. Მოკლედ რაღაცა თავის, ასე ვთქვათ, თავისუფლება გაქვთ აი შეზღუდული აი ამ ადამიანის ხელში. Ამ ადამიანის ხელში. Არის კიდე მეორე ვარიანტიც, რომ ამ ადამიანს სურს თქვენთან აი სიყვარული, ნახეთ, ტოლვა აქვს ამ ადამიანს თქვენს მიმართ, მაგრამ თქვენ არა, თქვენ არ ღებულობთ ამას, ამ ურთიერთობას. ერთ მთლიანობაში ჩანს, რომ ეს ურთიერთობა საჭიროებს განახლებას, გაცოცხლებას. Შეიძლება ითქვას, რომ კვდება. კვდება, აი ბოლოსკენ გადის, აი სულ ღაფავს, როგორც თევზი შეიძლება ღაფავდეს სულს, ხო? აი ისეთ მდგომარეობაშია თქვენი ურთიერთობა. Ეხლა ნახეთ რა ხდება. აქვე არის სიმბოლო გასაღები. Არის რა თქმა უნდა გამოსავალი. გამოსავალი ეხლა. Სურვილი უნდა იყოს, ორი გამოსავალი ყოველთვის არის. Რა თქმა უნდა, სურვილი უნდა იყოს. Არის გამოსავალი, რომ ეს ურთიერთობა რაღაცას დაემსგავსოს. აი ესეთი სიტუაცია. Აქ არის კიდევ ნახეთ მფარველი ანგელოზი, რომელსაც ძალიან ისე ფრთები აქვს, აი ესე შეკრული.
რაღაცას ცდილობს, თითქოს ცდილობს, რომ უშველოს თქვენს ურთიერთობას. გიშველოთ, ასე ვთქვათ. Მაგრამ იმდენად დამძიმებულია უკვე თქვენ შორის აი ესეთი დამოკიდებულება, რომ ისიც კი უძლურია, იცით, რომ რაღაცა გიშველოთ. Მოდით, აბა გავაგრძელოთ, ხო? გავაგრძელოთ, რა ხდება. Გავაგრძელოთ, რა ხდება. Თქვენი მხრიდან სურვილი აღარ არის, რომ კონდეთ ესეთი ურთიერთობა აი ამ პიროვნებასთან. Საუბრობ მე შინ, ესე იგი ოჯახში. Ვფიქრობ, რომ ჩვენ ვსაუბრობთ უბრალოდ ცოლზე და ქმარზე, ცოლ-ქმრულ ურთიერთობაზე. Კარგით, ეს იყო შინ. Ეხლა გარეთ ნახოთ. Შინ და გარეთ. გარეთ, ანუ სამსახური, ხო? სამსახური, აბა ნახოთ ერთი სამსახურში. Არის რვიანის კვერთხები. Რვიანის კვერთხები, ეს არის პერსპექტივა, მაგრამ ნახეთ როგორი რაღაცა. აი ეს პერსპექტივაც, ანუ სიკეთე, მატერიალური კეთილდღეობა, ფინანსური კეთილდღეობა. ეს გაქვთ პერსპექტივაში, მაგრამ ესეც როგორ არის, იცით, აი არ მოგდით ისე უწვალებლად. Არ მოდის უწვალებლად. Უნდა იშრომოთ, უნდა რაღაც აქტივობა გამოიჩინოთ, მიდექი, მოდექი, ისა, ესა. Და მხოლოდ მერე შეგიძლიათ, რომ რაღაცა მიიღოთ. Რაღაცა ის სარგებელი ამ საქმიდან. ეს შეიძლება იყოს, სწავლაც არის საჭირო, სხვათაშორის მიანიშნებს ეს არკანი, რომ თქვენ უნდა მეტი ისწავლოთ, უნდა გაიღრმავოთ ცოდნა, შეიძლება პროფესიული ცოდნაც იყოს ეს. Ეხლა მე მაინტერესებს, კიდე განვაგრძოთ ეხლა საუბარი და განვავრცოთ. Აბა ნახოთ, ესე იგი შინ. Კიდევ დავუბრუნდეთ შინ ოჯახს. ოჯახში თქვენი სურვილი. ოჯახში თქვენი სურვილი. Ეხლა ნახოთ გარეთ საზოგადოებაში, სამსახურში თქვენი სურვილი. აი ესე. ნახოთ აბა, ოჯახში თქვენი სურვილი. ოჯახში თქვენი სურვილი ძალიან საინტერესოა, სხვათაშორის. Ოჯახში თქვენი სურვილი არის ასეთი, რომ თქვენ უკვე აღარ შეგიძლიათ იმ სიტუაციის ატანა, რა სიტუაციაშიც იმყოფებით. გასვლა გინდათ. ან თქვენ გინდათ გასვლა, ან გინდათ, რომ თქვენი პარტნიორი გავიდეს ამ ურთიერთობიდან. დატოვოს ეს ურთიერთობა. Შეიძლება თქვენც იყოთ, რომ აი გსურდეთ, რომ გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან. Მოდით აქვე განვავრცელოთ ახლა ამას. თქვენს გულში რა ხდება? Არის თუ არა სხვა პიროვნება? Ნახოთ. Რამდენად არის ალბათობა იმისა, რომ თქვენს გულში იყოს სხვა პიროვნება? Სხვაზე გეფიქრებოდეთ? Აბა ნახოთ ერთი. Სხვაზე გეფიქრებოდეთ? არის ასეთი რაღაცა, ნახეთ. გეფიქრებათ სხვა პიროვნებაზე, მაგრამ თქვენ არ გაქვთ საშუალება, იმიტომ რომ ოჯახი გაქვთ, ხო? არ გაქვთ საშუალება, რომ თქვენ აი სხვაზე გადახვიდეთ, გადაინაცვლოთ, ასე ვთქვათ. სხვა შემოუშვათ თქვენ ცხოვრებაში. იმდენად აი ეს პიროვნება, სავარაუდოდ ვფიქრობ, რომ უფრო მეუღლე უნდა იყოს, რომელიც ძალიან კაცრად დგას და გაკვირდებათ. შეიძლება დეტექტივიც კი ყავდეს აყვანილი, რაღაც აი ესეთი. ნახოთ აბა, ვის უყვარხართ? ვინც არის თქვენზე შეყვარებული, ნახოთ აბა ერთი. ვინ არის თქვენზე შეყვარებული? როგორ ჩანს ეს პიროვნება? ვინ არის თქვენზე შეყვარებული? აქ არის პიროვნება, რომელსაც უყვარხართ და სხვათაშორის სერიოზულად უყვარხართ და ძალიან ებრალებით ეწოდებით, რა სიტუაციაშიც იმყოფებით. აბა ნახოთ ერთი საკითხი, რომ დაუსვათ თქვენ, რომ მე გამქორწინდები ჩემს მეუღლესთან და რა შვები მერე შენ? ისე არ მოხდეს, რომ მე დავანგრი ოჯახი და ამ დროს შენს განზე გადგე, ხო? Არის ესეთი ამ მომენტიც, რომ შეიძლება თქვენ წამოხვიდეთ ოჯახიდან და ამ დროს
თქვენი ეს პარტნიორიც უარს გეუბნებათ. ესე არ არის. არ უნდა იყოს ასე. Თუ ეს პიროვნება თქვენ გეუბნებათ, რომ დატოვე ოჯახი და მე მოგეყვან ცოლად, მაშინ რაღაცა გარანტიებიც გჭირდებათ თქვენ, ხო? არ ვიცი, ეს მარტო სიტყვას თუ დაეყრნობით, არ ვიცი, და როგორ ეს გარანტიები როგორ უნდა იყოს, ამასაც ვერ გეუბნებით. Მოკლედ, ესეთი სიტუაცია აქ. თქვენს პარტნიორს, რომელსაც უნდი ხართ, ყოველ შემთხვევაში ასე ჩანს, რომელსაც უნდი ხართ, ის გეუბნებათ, რომ კი, წამოდი. წამოდი ოჯახიდან, გეუბნებათ. ვნახოთ ახლა შევეკითხოთ ჩვენ რამდენად მზად არის თქვენი პარტნიორი, რომ თქვენთან ურთიერთობა დააკანონოს, გააセრიოზულოს. Ოჯახი შექმნას ნახოთ აბა რამდენად არის ამისი შანსი რომ თქვენმა პარტნიორმა თქვენთან ოჯახი შექმნას ნახოთ. აქ ჩანს იმპერატორი კაცი, იმპერატორი, ეს არის მტკიც თავის სიტყვაში, თავის გადაწყვეტილებაში, კი ბატონო. ჩანს მისი გრძნობებით ჩანს, მაგრამ თქვენ ვერ წყვეტთ რაღაცა საკითხს. ვერა, ნაბიჯს ვერ დგავთ, შიში გაქვთ. Арендобит ამ სიტუაციას გეშინიათ რომ ვაი თუ ოჯახიდან წამოხვიდეთ, ამან პრობლემა გააჩინოს, პრობლემა კი არა და პრობლემები რომელიც საერთოდ შეიძლება ისეთი პრობლემები იყოს, რომ აი ეს ბედნიერება რომელსაც გთავაზობთ ეს მეორე პიროვნება საერთოდ განანებინოთ. ხო ხვდებით? აი ამისი გეშინიათ თქვენ. ამიტომ არღებულობთ თქვენ ამ მეორე სხვა მეგობრის, ასე ვთქვათ, პარტნიორის შეთავაზებას. Რამდენად დაცული ხართ თქვენ? თქვენი ყოფილი ქმრის, ასე ვთქვათ, რომელიც შეიძლება გახდეს ყოფილი. Რამდენად დაცული ხართ თქვენი ქმრიდან, აი ასეთ აგრესიას და თავდასხმებს? ასე თავდასხმებს. აქ ჩანს იცით რა არის, აი თქვენი პიროვნება ჩანს, თავისებური ადამიანი, მისი გრძნობები. ფაქტის წინაშე რომ დააყენოთ, აი დაუშვათ რომ წახვიდეთ მართლა ოჯახიდან, ხო? ის შეიძლება მოკვდეს დარდით. Იმას როგორც შეუძლია, ისე უყარხართ. აი დესპოტურია თუ კაცრია თუ რაც არის, აი ესე ესმის ეს ურთიერთობა, ცოლქმეული ურთიერთობა. Შეიძლება თავისმა საქმიანობამ გააუხეშა ეს ადამიანი. Შეიძლება რასაც რაზედაც მუშაობს. Ეს უკვე თქვენ გეცოდინებათ უფრო. Რამდენად არის პერსპექტივა, რამდენად არის პერსპექტივა. Ეხლა მოვათავებ ამ ოჯახში სიტუაციას და გადავალ მერე სამსახურის ამბებზე. Რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენი ურთიერთობა აღდგეს მეუღლესთან ნახოთ. Перспектива აქ არის. Რაღაცა პერიოდი იქნებით კარგად, კი ბატონო, მაგრამ რა ვუყოთ აი ამ მინიშნებებს, რომ ეს კარგად ყოფნა ჩანს როგორც დროებითი კარგად ყოფნა. გესმით? ეს კარგად ყოფნა, რაზეა დამოკიდებული იცით, რომ უნდა იყოთ მომთბენი, სულ უნდა იყოთ მიტევებაში, სულ უნდა უთხრათ საკუთარ თავს, რომ არა ვყვე, ის ჩემზე ზრუნავს, ის ჩემი პატრონია და აი ასეთი რაღაც აფირმაციები სულ საკუთარ თავს ელაპარაკოთ. თორე ისე ძალიან გიძნელდებათ, ძალიან გიჭირთ ამ პიროვნებასთან თქვენ ერთ ოჯახად ყოფნა. Აბა ვნახოთ ამ დროს, აი ამის პარალელურად თქვენი პარტნიორი, მეგობარი მამაკაცი რანაბიჯებს გავს. მეგობარი მამაკაცი რანაბიჯებს გავს, ვერაფერს ვერ აკეთებს. Верафер набиджებს ვერ დგამს, გესმით? Რისკზე არ მიდის. Რისკზე ეშინია, უკანიხევს. Модит ასეთი ტესტი რომ ჩავატაროთ, აბა. Რომ ტესტი თქვენ უნდა ჩაატაროთ, მე კიდე შევეკითხები. Რომ აი თქვენს პარტნიორს, მეგობარ მამაკაცს რომ დაუსვათ საკითხი. გაცრავათ.
თქვენს მეგობარ მამაკაცს რომ დაუსვათ საკითხი, რომ მე მოვდივარ ოჯახიდან. Რა შეიძლება შენ გამიღებ კარს? ნახოთ, რა პასუხი ექნება. Რა პასუხი ექნება თქვენთვის? Ти შეცევნა ჩანს აქ. Სამყაროდან დახმარება, აბა ნახოთ რას გადაწყვეტს სამყარო. Სათქვენოთ. Არა. Არა. Უგანიხებს. Უგანიხებს შემოკარგო. Თქვენ რომ წამოხვიდეთ ოჯახიდან, ეს ადამიანი უგანიხებს თქვენს მიღებაზე, თქვენთან ერთად ოჯახის შექმნაზე. Აი ასე. Თქვენც ახლა ეს ტაროსაგან არის პასუხი. Თქვენც ჩაუტარეთ ესეთი ტესტი, შეეკითხეთ: მე მოვდივარ ოჯახიდან, მზად ხარ თუ არა, რომ კარები გამიღო და ჩვენ ვიყოთ ერთად სულ, რომ გაოფიციალურდეს ჩვენი ურთიერთობა. Აი ესე დააკვირდებით მას სახეზე, დააკვირდებით მის სიტყვა პასუხზე, დააკვირდებით და გაიგებთ ნამდვილად მას უნდი ხართ თუ არა. Თუ არ უნდი ხართ, შეამჩნევთ და დაასრულებთ მასთან აი ამ ურთიერთობას. Და მერე უკვე მთლიანად მოანდომებთ თქვენს ოჯახში ამ ურთიერთობის დალაგებას დროს. Მოკლედ აი ასე. Შემდეგ ახლა გადავიდეთ შინ ვისაუბრეთ, ოჯახზე ვისაუბრეთ, ახლა გადავიდეთ გარეთ. Რა ხდება, აბა? Გარეთ ხდება აქ ასეთი სიტუაცია. Პირველი არკანი იყო ასეთი. Თქვენი აქტივობა ჩანს და ამ აქტივობაში, ესე იგი, უნდა განვითარდეთ. Unda ისწავლოთ პროფესიულად და შედეგი გაინტერესებთ. Შედეგი როგორი იქნება? Აი ზუსტად ეს ის შემთხვევაა და სულ ვამბობ, რომ როცა ადამიანს პირადში არ უმართლებს, მას ფინანსურად უმართლებს. Ან პირიქით, როცა ფინანსებში უმართლებს, მას პირადში არ უმართლებს. Აი ეს ისეთი სხვადასხვა ენერგეტიკული არხები მუშაობენ, გესმით, ფინანსების მიმართულებით და ოჯახის და სიყვარულის მიმართულებით. Ნახეთ ახლა, ფინანსებში დიდი წარმატება გელოდებათ. Წარმატებული არკანი ტუზის მონეტები ამოვიდა. Სურვილის ასრულება. Სურვილის ასრულება უმაღლეს დონეზე. თქვენი ჩანაფიქრის, კრეატიული იდეის, შეიძლება სამსახურის შეცვლის, ან სამსახურში დაწინაურების, ხელფასის მომატების, საზღვარგარეთ წასვლის, სამუშაოდ, მოკლედ გამართლება ყველა მიმართულებით, რაც არის დაკავშირებული ფინანსებთან. აი ესე. Თქვენ გიმართლებთ ფინანსებში. Ну, რა ვიყოთ ახლა, პირად საკითხებში აი ესეა. Პირად საკითხებში უკვე თქვენ თვითონ უნდა დაარეგულიროთ და მიიღოთ ის მოცემულობა და დაარბილოთ, ასე ვთქვათ, მიტევებით, მოთმინებით, სიყვარულით. Რას იზავთ? ყველა სხვა ერთი ხასიათი არ აქვს. თქვენ შეგხვდათ ასეთი პიროვნება. Ხო. Აი ესე შემოკარგებო. თქვენ გიმართლებთ უფრო ფინანსურად. კარიერული მიმართულებით. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, დააწყაბეთ მოწონებაზე, თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის. Და თქვენთვისაც, როცა ასეთი კარგი ინფორმაცია მოდის, მართალია კარგი ინფორმაცია მინდა მაინც არისო პირად საკითხებთან დაკავშირებით, მეუღლე ასეთი და შეყვარებულიც კიდე არამტკიცე და არასტაბილური თავის გადაწყვეტილებაში. Მაგრამ კარიერული მიმართულებით ნამდვილად კარგია, კარგი ინფორმაცია იყო და ეს ერთგვარი როგორი რაღაცა იცით, გააწონასწორებს, გესმით, რაღაცა დააბალანსებს იმ პირადსა და ამ კარიერას. Დააბალანსებს, აი რაღაც ესე. Იმაში თუ არ გიმართლებთ, ამაში გიმართლებთ. Აი რაღაც ესე. Და დამშვიდდით, დაწყნარდით, ყველაფერი კარგად იქნება. Უბრალოდ შეინარჩუნეთ წონასწორობა, შეინარჩუნეთ მოთმინება, მიტევება და ყველაფერი კარგად იქნება. თქვენი მეუღლეც მოვა აზრზე, რომ თქვენ ასეთი მომთმენი ხართ, რომ თქვენ ასე ღირსეულად იტანთ მის ხასიათებს, დამიჯერეთ მე თქვენ, მიხვდება ეს ადამიანი. Და უფრო მეტი მშვიდობა და უფრო მეტი პატივისცემა ექნება მას თქვენს მიმართ. Მოკლედ ასე შემოკარგებო.
Personalurat aros cartis gashla, visat smoge surubat, aiaset, shekit hepser, gorikneba, raikneba, darcebit tuar urtier tobaši, gava tuar urtier tobidan dasi shemdek, ramdina tiert gulian, orgulia dasi shemdek, shekit zlet damirikot, hutit schrat schra, hutit švidi švidi, sami otri sami, vimeurep hutit schrat schra, hutit švidi švidi, sami otri sami. Damirikot, WhatsApp, Viber, Messenger, Skype, Telegram, gite romelia. Შეიძლება რაღაცა გამომრჩა. Და მირეკეთ და მიმესიჯეთ და ვთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ და რო თქვენსავე შეკითხებზე თქვენივე ჩართულობით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული, გაწონასწორებული და დამშვიდებულიც. დამშვიდებულიც. Რასაც არაფერი არ ეშველება, იმაზე არც უნდა ინერვიულოთ. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.